მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ქიმერა და დღეს ამ ვიდეოში ხილავთ 5 საშიშ ვიდეოს, სადაც რეიკი არის დაფიქსირებული. Როგორც მოგეხსენებათ, რეიკმა ერთი პერიოდი ხალხში პიკს მიაღწია და საქართველოშიც ჰქონდა მსგავსი შემთხვევა. ასე მგონია ყველასათვის ცნობილია რეიკი. თუ ესე არ არის, მაშინ გეტყვით, რომ რეიკი არის მისტიური არსება, რომელსაც ადამიანის სხეული აქვს და ძირითადად ბინადრობს ტყეში და მიტოვებულ ადგილებში, სადაც ხალხი წლებია აღარ დადის. ის არის წელში მოხრილი და საშინელი შეხედულება აქვს, განსაკუთრებით ღამით. ბევრი ვიდეო მტკიცებულება არსებობს რეიკის დაფიქსირების. არ ვიცი ნამდვილია თუ არა, მაგრამ ყოველთვის ახალისო და ამავე დროს საშიშია ამ ვიდეოების ყურება, სადაც დაფიქსირებულია ხალხისათვის უცხო არსება. მაგრამ სანამ ვიდეოს დავიწყებდეთ, ძალიან დიდი თხოვნა რომ დალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი და გააქტიუროთ სარისხი ლайკი, რადგან არ გამოტოვოთ შემდეგი ვიდეოები. არხის გამოწერა უფასოა და ასევე შეგიძლიათ ნებისმიერ დროს გადაიფიქროთ და გამოწერა გააუქმოთ. დიდი მადლობა ყველას, ვინც გვერდში მიდგას, ახლა კი ბევრი რომ აღარ ვილაპარაკოთ, დროა დავიწყოთ ვიდეო. ეს ვიდეო გადაღებულია კანალიზაციის მილებში, სადაც დაფიქსირებულია უცნაური არსება, რომელიც ძალიან წააგავს რეიკს. მაიკ ვუდსი, ამერიკის შეერთებული შტატების რეგიონალური ჩამდინარე წყლების მენეჯერმა თქვა, რომ რამოდენიმე თანამშრომელმა განაცხადა, რომ დაინახეს ძალიან უცნაური ცხოველი ან არსება. თავიდან მათ ეგონათ, რომ მილებში შეღწეული ზოოპარკიდან გამოპარული ცხოველი იყო, მაგრამ როდესაც ჩანაწერს უყურეს, დარწმუნდნენ, რომ არც ცხოველს წააგავდა და არც კანალიზაციაში მობინადრე რომელიმე ცოცხალ არსებას. მას ჰქონდა ადამიანის აგებულება. რა იყო ეს? რეიკი? უცხოპლანეტელი? თუ კარგად დადგმული ხუმრობა? დაწერეთ კომენტარებში. ვიდეოს ავტორი უცნობია. როგორც ჩანს, ეს ვიდეო არის ქალის გადაღებული და შეიძლება ვივარაუდოთ, რომ კიდევ ერთი ადამიანი უზის მას გვერდზე. მას მანქანა ყავს გაჩერებული და რაღაც ან ვიღაცას ელოდება. როდესაც ეს არსება არსაიდან ჩნდება, რომელიც 4-ზე დადის. მოკლედ უბრალოდ უყურეთ ვიდეოს. როგორ გონიათ, რა იყო ეს არსება? ნამდვილად რეიკი თუ არა? დააფიქსირეთ თქვენი აზრი კომენტარებში. ვიდეოში ჩანს უცხო არსება ტბაზე, რომელიც დადის სასაფლაოებზე. პიროვნებას, რომელსაც კამერა უჭირავს, დგას ძალიან მყარად და დაკვირვებით უღებს ამოუცნობ არსებას. როდესაც ეს არსება ნელა მოძრაობით პირდაპირ კამერას შეხედავს. ვიდეო არის ძალიან მოკლე და ის ფაქტი, რომ ესე უბრალოდ მოულოდნელად წყდება კადრი, ხალხი იძახის, რომ ეს ვიდეო არის ტყუილი, დადგმული ხუმრობა, მაგრამ ვინ იცის სინამდვილეში რა შეიძლება ყოფილიყო. ასევე ამ ვიდეოს ავტორის ვინაობაც უცნობია. თქვენ შეგიძლიათ გადაავლოთ თვალი ინტერნეტში, იქნებ იპოვოთ ამ ვიდეოს ავტორი. ეს ვიდეო გადაღებულია ნიუ-მექსიკოში 2006 წელს 2 კაცის მიერ ღამის 2:15 წუთზე. კამერის ხარისხი რთულად გასაგებს ხდის თუ რა ხდება ვიდეოში და ასევე ჩემთვის გაუგებარ ენაზე საუბრობენ, რადგან მათი ენა არ ვიცი. ასე რომ მოდით უყურეთ ვიდეოს და თქვენ შეაჯამეთ ყველაფერი. La última batería como queda. ¿Qué tienes que flipar, Como la cámara, tío, que es de kilómetros. Mira. Es que, tío, yo qué sé, tío, estaban en plumas, tío. ¿No o no? No, tío, ya veo si es en desde hace rato que es en que sí, collons, que sí, hòstia.
ascolta. Mi sentono? Va, corre fuori, schiva, va! თუ რომელიმე მიცით რაზე საუბრობენ ამ ვიდეოში, გთხოვთ დამიწერეთ კომენტარებში, რადგან ძალიან მაინტერესებს რაზე საუბრობენ და რა უნდათ ამ დროს დღეში. ჩემი აზრით უცნაური ხმები გაიგეს და მის შესამოწმებლად გავიდნენ. როგორც წყაროებიდან ვიცი, ეს ვიდეო გადაღებულია 2011 წლის 14 ივლისს, დაახლოებით სადღაც 2-ის ნახევარზე. პიროვნებას, რომელსაც კამერა უჭირავს, ესმოდა ხმები მის სახურავზე. ისეთივე როგორც წინა ვიდეოში იყო ნაჩვენები. ის გავიდა გარეთ კამერით ხელში, რომ გადაეღო რისგან მოდიოდა ეს ხმები და ასეც მოიქცა. რადგან ვიდეო გადაღებულია ღამე, დეტალები კარგად არ არის გამოკვეთილი და ყველაფერს ბუნდოვნად სანახავს ხდის. მოდით შევხედოთ ვიდეოს. Okay, I've been hearing some noises on my roof tonight. Hear that? Hear that? Yesterday I heard the same thing, but I didn't want to come out. The camera wasn't charged. I can hear something up there. Hear that? Hear that? Gotta climb on them. Climbing. These are the shingles. Hello? Oh my god! სულ ეს იყო მეგობრებო, 5 ვიდეო სადაც რეიკი არის დაფიქსირებული. თუ მოგეწონათ დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ ზარის ხილაკი, რადგან არ გამოტოვოთ შემდეგი ვიდეოები. ასევე დამიწერეთ კომენტარებში შემდეგში რისი ნახვა გსურთ. მადლობა რომ უყურეთ ვიდეოს ბოლომდე და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.